წვიმები ამ მაისში მოკლედ შემოგვეჩვია ძალიან, შესაბამისად ძალიან საინტერესო საჭირო ფუნქციას გეტყვით, რომელიც მოყვება ჩვენს ყველა, აბსოლუტურად ყველა ნესტის შემწოვ აპარატს, ანუ ინვენტორის ნესტის შემწოვ აპარატზეა საუბარი. ბევრს გაქვთ, რა თქმა უნდა, ჩვენი აპარატები, შეიძლება არ გქონდეთ სხვას და მათთვისაც საინტერესო იქნება. ბევრს გაქვთ, მაგრამ არ იცით ამ ფუნქციის შესახებ. ყველა აპარატს მოყვება სარეცხის შრობის ფუნქცია. წვიმებია, არ შრება სარეცხი, ბევრს არ გაქვთ სპეციალური საშრობი მანქანა, ამიტომ ჩვენს აპარატებს აქვს იდეალური ვარიანტი, ანუ რას აკეთებთ? საკიდით, რომელსაც კიდებთ სარეცხს და გიდებთ გარეთ, ნუ ვისაც ეზო აქვს, ან აივანი აქვს, საკიდს შემოიტანთ ოთახში, თქვენი სარეცხიანად, ჩვენს აპარატს, ნესტის შემწოვ აპარატს დაუდგამთ იატაკზე, ისეაც იატაკზე იდგმება და ახლოს დადგამთ სარეცხთან და უსწრაფესად გააშრობთ სარეცხს. სპეციალური ღილაკი აქვს ყველა მოდელს, რომელსაც ახატია მაისური ხშირ შემთხვევაში, რომელიც არის სარეცხის შრობის ფუნქცია. დააწვევით ღილაკს სარეცხის შრობას, დატოვებთ და სარეცხი ძალიან მალე გაშრება. ეს ფუნქცია არის აი ძალიან მაგარი რაღაც, ძალიან გამოყენებადი, ამით უმეტეს წვიმების სეზონზე, ნუ ზამთარში, აჭარაში, დასავლეთში, სადაც ისედაც სტენიანი ჰაერია და არც ზაფხულში არ შრება სარეცხი, მოკლედ გამოიყენეთ ეს ფუნქცია, ძალიან მაგარი რამეა. ყველა მოდელს აბსოლუტურად ინვენტორის ბრენდის ყველა მოდელს მოყვება სარეცხის შრობის ფუნქცია. ნახეთ ინსტრუქციაში, რომელი ღილაკია, ისედაც ვიზუალურად ჩანს, ყველა ღილაკზე ახატია მაისური, დააჭირეთ და გააშრეთ სარეცხი უსწრაფესად.